და აბრუნდით ავაგრძელებთ მედიას უნებები ასე ეწოდება კომპოზიტორ ზვიად ბოლქვაძის მუსიკაზე შექმნილ რეჟისორ ზაზა სიხარულიძის ნამუშევარს, რომელიც მაყურებელს ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის სცენაზე 20 ნოემბერს ელოდება და სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარია ზვიად ბოლქვაძე, რომელიც მოგვიყვება უფრო მეტად პროცესის მიმდინარეობასა და მუშაობის შესახებ. მოგესალმებით ბატონო ზვიად, მადლობა სტუმრობისთვის. ასევე მადლობა. ძალიან საინტერესო პროცესი, იმიტომ რომ მედია, ბერძნული მითოლოგია და ოთარ ჭილაძე, აი ეს ორი მნიშვნელოვანი სინთეზი როგორ გადაითარგმნა მუსიკაში, ძალიან ვაინტერესებს პირადად ჩვენც და ბერძნულ მაყურებელსაც. კარგი, მე შევისწავლე მოკლედ თქვა ორი სიტყვით. ამ შემთხვევაში რეჟისორის ხედვაზე მოგახსენებთ, მისი მთავარი ამოცანა იყო ესე იგი მედიას პერსონაჟის სულიერი სამყაროს გახსნა. და რა თქმა უნდა ის არ იყო ადვილი არ ჩემთვის. კონკრეტულად მისი გრძნობების, მისი ემოციების, როგორც ქალის, როგორც დედის, როგორც შვილის საკმაოდ მძიმე და ტრაგიკული გრძნობების გახსნა მუსიკალურად, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გამოწვევა იყო ჩემთვის, ძალიან საინტერესო იყო. ეს აბსოლუტურად რეჟისორის ხედვა იყო და მას მივყვებოდი. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც რეჟისორთან გაქვს საშუალება ისაუბრო მუსიკაზე. ამ შემთხვევაში ზაზა სიხარულიძის მის გემოვნებას, მის აზროვნებას და დამოკიდებულებას მუსიკასთან მივესალმები და ძალიან მომწონს. და საინტერესო პროცესი იყო. ვინაიდან რაცა ყოველი მომენტი, ყოველი ფრაგმენტი ერთად ვამუშავეთ და კიდევ რა შეიძლება გითხრათ? ზაზა ერთი კაცი მიდიოდა, ძალიან საინტერესო დააქვს თარჭილაძეს, ხო, დანახული მედიას პერსონაჟი განსხვავებული და საინტერესო ასევე მუსიკასთან თანხვედრაში როგორ არის ის გადმოცემული. სპექტაკლი ითამაშეთ 2022 წელს, რამდენჯერმე სახეობმა ითამაშა თათია თათარაშვილმა არაჩვეულებრივად. ესე იგი ოთარ ჭილაძის სიღრმეები, ზაზა სიხარულიძის და ამ შემთხვევაში აი ჯგუფისა, რომლებმაც ვიმუშავეთ ერთად, ხატვარი ბესო ბესელია, არაჩვეულებრივი ნამუშევარი, მსახიობი და მუსიკა, ამ შემთხვევაში მე დამეხმარა გადაწყვეტა, საიდკენ წავსულიყავი, რა ინსტრუმენტები შემომეყვანა. ეს ნაწარმოები შექმნილია ორგანისტვის, ორკესტრის და გუნდისათვის, ასევე ინსტრუმენტები, ესე იგი უფრო მეტად სოლირებს არფა, რომელიც ძალიან ხვდებოდა ამ რაღაცა სიუჟეტს, ასევე დომინანტი ორგანი გახლავთ გუნდი, დუდუკი შეიძლება ხანდახან შემოდის ხოლმე. ეს ორგანის ჟღერადობა, მისი მძიმე და ტრაგიკული გრძნობების გადმოცემაში ძალიან დამეხმარა ის, რომ ორგანისტი ჩემი მეუღლე გახლავთ, ლია ბავიდოშვილი და მასთან ერთად ესე იგი მუსიცირება და ძიება ამ შემთხვევაში გამიადვილდა. და საკმაოდ ისეთი გრძელვადიანი პროცესი იყო, დრო მქონდა და მაქსიმალურად ვეცადე, რომ რეჟისორის ხედვა მუსიკალურად ბოლომდე გადმომეცა. ეს საუკეთესო მუსიკა სპექტაკლისთვის, ხო? და იმსახურა კიდეც. ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ კინოში ცირადი გამოცდილება მაქვს, მაგრამ აი ესეთი მუსიკალური მონოდრამა დაერქვა, იმიტომ რომ მუსიკას მთავარი როლი უნდა შეეძინა. თავიდან ბოლომდე მიყვება მუსიკა სპექტაკლს უწყვეტად. ეს არის ამ შემთხვევაში სიახლე და სირთულეც. ჩემთვის სირთულე იყო ეს, იმიტომ რომ ეს მთელი რაღაცა გადასვლები სცენიდან სცენაზე, ეს ყველაფერი უწყვეტად, ანუ ეს უნდა ყოფილიყო ნაწარმოები, რომელიც შესრულდა კიდე ცოცხლად კონსერვატორიის დიდარბაში.
რომ მიიღო სრულყოფილი ნაწარმოების სახე. აი, ამდენი ფაქტორის გათვალისწინებით თქვენ როგორც შემოქმედი ადამიანი, აი რა სირთულეებს გადააწყეთ, აი ცოტა დილეტანტურად რომ ვიკითხოთ ამ შემთხვევაში მე დანამ, აი თვითონ პროცესი, აი რას ითვალისწინებთ ყველაზე მეტად, როდესაც ასეთ კომპოზიციას ქმნით? რეჟისორის ხედვა ცალკეულად ერთია, არ ვიცი, ოთარ ჭილაძის ნაწარმოები, ნოველა იქიდან მოტივები და მედი, აი ამ ყველაფრის სინთეზი აი თქვენთვის როგორც შემოქმედისთვის ყველაზე დიდი გამოწვევა რა იყო? რა თქმა უნდა, ეს ამ ქალის რაღაცა უზარმაზარი ტრაგედია ძალიან რთული იყო ჩემთვის და დღესაც ვფიქრობ, რომ აი მეორეჯერ რომ შემხვდეს მსგავსი, ძალიან გამიჭირდებოდა და შეიძლება უარიც კი მეთქვა, იმიტომ რომ ფაქტობრივად აი ქალის მით უმეტეს ქალის გრძნობებში რაღაცა შესვლა ძალიან ძიმე პროცესები გავიარე მეც. მით უფრო რომ მედი არ არის ორდინალური ქალი, ხო თავისი მეგობრები გამომდინარე. რა თქმა უნდა, ურთულესი პერსონაჟია და სხვადასხვა ახსნა შეიძლება მოუძებნოთ მას. და არ ვიცი, აი მუსიკა ყველაზე მეტად გადმოცემს, ალბათ სიტყვების გარეშეც გადმოცემს მუსიკას, აქვს ეს ძალა. და რა თქმა უნდა, მუსიკის ძალა ეხმარებოდა ამ შემთხვევაში და მდგომარეობა მინდოდა რომ გადმომეცა, ის რა მდგომარეობაც, რა განწყობაც სცენაზე მაქსიმალურად დამანახა რეჟისორმა, აი ეს ყველაფერი მინდოდა რომ მუსიკაში ოფილიყო, აი თვალი რომ დახუჭო და იგზნო რა ხდება სცენაზე, როგორ თამაშობს მსახიობი, საერთოდ რა სიტუაცია, როგორი დეკორაცია, როგორი განათება. მინდა გითხრათ, რომ ზაზა სიხარულძესთვის აი ამ მუსიკას და განათებას და ამ განწყობის შექმნას ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან ფაქიზად ეკიდება ამ ფაქტორებს. ბატონო ზვიად, ძალიან ცოტა დრო გრჩება ორი სიტყვით გეგმებსაც რომ გითხრათ, ახლა უკვე მუსიკალური ცენტრის ხელმძღვანელიც ხართ და ასევე ჩაჯდება თუ არა სპექტაკლი პროგრამაში. რა თქმა უნდა, აუცილებლად მუშაობთ კიდევ ახალ სპექტაკლზე, დავანოსებ აქვე ფიროსმანზე. ეს კიდევ მეორე რაღაცა საოცრად დიდი გამოწვევაა ჩემთვის და აუცილებლად მოგიწევთ სპექტაკლზე. და ჩვენც თუ გვესტუმრებით პრემიერამდე, დიდი პატივი. სიხარულით. ასევე ბათუმში დავაარსეთ ეს კონკურს ფესტივალი ნიჟარა, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ აჭარისთვის ეს ძალიან დიდი რაღაცა, როგორ გითხრათ, იქაური მოწაფეებისთვის, სტუდენტებისთვის, მუსიკოსებისთვის ძალიან დიდი სტიმული არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ ვრცლად შეიძლება ამაზე საუბარი, თუმცა არ მინდა რომ თავი მოგაბეზროთ. ასე რომ საკმაოდ ბევრი ინიციატივებია, თანადგომა ძალიან დიდია და ძალიან დიდი სიხარულეა ჩემთვის ეს, რომ როცა გააქვს თანადგომა ესეთი, როდესაც გინდა რაღაცის განხორციელება და ამაში ხელშეწყობა არის, უამრავი რაღაც განხორციელდა, უამრავი პროექტი, ეს კონკურს ფესტივალი, სპექტაკლი დაიდგა, ოპერა ლელა და ასე შემდეგ და ასე. გელოდებით კიდევ სიახლეებით სალაპარაკო ბევრია. ახლა ძალიან გთხოვთ, რომ ამ უნდა არიდი, ხო? მედეს. კი, ამ შემთხვევაში გადავწყვიტე, რომ რახან, ესე იგი, ეს ყველაფერი არის ორკესტრის თანხლებით, გუნდის და ორგანის თანხლებით, მე რაღაც პატარა ამონარით შეგისრულებთ სიყვარულის თემას. სიამონებით მოგიშვით, მანამდე მაყურებელს უეთყვით, რომ 20 ნოემბერს ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის მუსიკალურ ცენტრში გამართება სწორედ მედიას უნებები ჩვენება, შეგიძლიათ დაესწროთ სულ რაღაც 2 დღე დარჩა, მანამდე კი მოვისმინოთ ბატონი სვიადის კომპოზიცია.